გადაცემის ბოლოს პლატფორმა სალამის კამპანიის გვარი დაგვიბრუნეს შესახებ უნდა ვისაუბროთ. თანამოაზრეები სახელმწიფოსგან ითხოვენ რუსული იმპერიალიზმის სიმბოლო გვარების ავთენტური დაბოლოებების რუსული დაბოლოებებით ჩანაცვლება აღარ გამოიყენოს და აზერბაიჯანული თემის გვარები ძველი ავთენტური სახით დააბრუნოს. ამ თემაზე ჩვენი სტუმარი იქნება რავი ისმაილი, პლატფორმა სალამის ერთ-ერთი დამფუძნებელი, რომელიც გვიერთდება ეხა Skype-ის საშუალებით. როგორ გესმის ჩვენი? გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველი რიგში მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად და მონაწილეობა ამ გადაცემაში. ძალიან საინტერესო იდეა იყო ამ კამპანიის დაწყება და მაინტერესებს აი რატომ გაჩნდა ამ კამპანიის დაწყების იდეა, როგორ გაჩნდა და რა მიზანს ემსახურებოდა, როდესაც დაიწყეთ ამაზე საუბარი. მადლობა კითხვის ხოვისა, მივესალმები მაყურებლებს და ზოგადად რატო გაჩნდა ეს კამპანიის დაწყება, რატო იყო საჭირო ეხლა ამ პერიოდში, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ უკვე საკმაოდ კარგი ასე ვთქვათ რაოდენობა გვყავს ახალგაზრდების, სტუდენტების, ვინც მკაფიოდ ანალიზებს ამ ყველაფერს და მსჯელობს ამ საკითხზე და უკვე დრო იყო რომ დავიწყოთ ამაზე რეაგირების მოხდენა და მინიმალური კამპანიით დავიწყოთ ეს ბრძოლა, ასე ვთქვათ. ჩვენ სერიოზულად გვაწუხებს ეს პრობლემა, იმიტომ რომ რუსული, ასე ვთქვათ, პროპაგანდა და ასე ვთქვათ, კოლონიზაცია დღემდე გრძელდება საქართველოში. ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია და პლუს ამას ემატება ჩვენი გვარი ოკუპირებულია 20% დაახლოებით. დამოკლეს, ხო? აღარ გვინდა რომ იყოს ჩვენი გვარის ბოლოებაში, დაბოლოებაში ოვი ანიევი. გვინდა რომ იყოს ჩვენი გვარი, როგორც იყო ადრე. იმ პერიოდში დაახლოებით 1937 წელს ეხმობეს ყველაფერი ის ფაქტი ისტორიული მოვლენა, როდესაც დაიწყეს ამ პროპაგანდის და ამ ასე ვთქვათ პოლიტიკის განხორციელება, გვარების შეცვლა. რაბილ, რომ მოგვიყვეთ შემთხვევების შესახებ, როდესაც ცადეს გვარის შეცვლა, საინტერესოა რა სირთულეებს აწყდებიან ამ დროს მოქალაქეები და რა პოზიცია აქვს სახელმწიფოს? კი ბატონო, ძალიან საინტერესო და კარგი კითხვა იყო ფოტოშორის. ჩვენ როგორც ორგანიზაციას ყავს დაახლოებით 80-90 წევრი და 2017-ში, 2018-ში და 2019-ში რამოდენიმე წევრი უკვე სცადა რომ მივიდეს იუსტიციის სახლში და შეცვალოს ეს ყველაფერი. პირდაპირ მის ვიყავი 2019-ში სექტემბერში და ზუსტად მახსოვს ეს პროცესი, როდესაც მივედი და ვთხოვეთ რომ შეცვალოთ ეს ყველაფერი, უბრალოდ მოვაშოთ ეს დაბოლება, უბრალოდ გითხეს რომ თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ, შეცვალოთ გვარი, მაგალითად აიღოთ თქვენი რომელიმე ნათესავის გვარი, ხო, მამის იყოს, დედის ან რომელიმე ახლო ბაბუისების, მაგრამ რაღაცის მოშორება გვარიდან არ არის, კანონში არ არსებობს მაგის მაგალითი და როცა მიუმართეთ რომ ეს არის მაგალითად ისტორიული მოვლენა და ჩვენი გვარები შეცვლილია, გითხრეს რომ არსებობს ერთ გვარი კიდე მაგალითი, რომ შეგიძლიათ ისტორიული გვარის ასე ვთქვათ ფაქტებით მოყვანა და ამისთვის სჭირდება სერიოზული პროცესია და ისტორიკოსებმა უნდა იმუშაონ ამ პროცესზე. ესაც ძალიან გრძელვადიანი და არ გვაქვს იმდენი ასე ვთქვათ საბუთი არც ერთ ადამიანს მოყვანა ეს რომ ისტორიულად მაგათაც 1920 წელს ან 30 წელს რომელიმე ჩვენ წინაფარს ხონდა იგივე გვარი რომელსაც მინდა ჩვენ ის გვარი საბუთი არ არსებობს შეიძლება მაგის მეფის რუსეთის რაცემულ დაავადების მოწყობას ითხოვე ან კანონმდებლობაში არ არსებობს მაგის რეგულაცია და მაგალითი რომ შეიცვლება ის გვარი საჭირო არ ყოფს შეცვლა. ანუ მე როგორც მივხვდი ითხოვენ რომ თქვენ მოუყვანოთ იმის დამადასტურებელი დოკუმენტი რომ აი მეფის რუსეთის დროს რომ თქვენ დიდი ბაბუა დაიბადა იმას ჰქონდა რაღაცა გვარი, ხო? საინტერესოა. პრინციპში ჩვენაცაც საუბრობდით გვარზე და მისი ავთენტურობის დაბრუნების მნიშვნელობაზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო რა როლი ექნება ამას ადამიანების სოციალიზაციაში და სამოქალაქო ინტეგრაციაში, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს მათ შორის რუსული იმპერიის გავლენა ყველა სხვა ეთნოსზე, ხო? ბაგრატიონების გრუზინსკებად და მუხრანსკებად გადაკეთება და ასე შემდეგ. რა როლი აქვს, რატო ქონდა საერთოდ მიზანი სსრკ-ს, რომ სსრკ-ს და რუსულ იმპერიას რომ გვარები გადაეკეთებია და რა როლი ექნება თუ სახელმწიფო აი ამას დაუშვებს ამ პროტესტს, რომელსაც კამპანიას, რომელსაც თქვენ აწარმოებთ და ეთანხმება. რა როლი ექნება სამოქალაქო ინტეგრაციის პროცესში? როლი ექნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იმ პერიოდში ზუსტად მაგალითად თვალიღოთ თურქმენოვანი ხალხების და ტომების, ხო, როგორ გვარები ზუსტად არ ქონდათ ეგრე კონკრეტული გვარი, იყო მამის სახელი ან პროფესიის ან კონკრეტულად რომელ
ლოკაციიდან წარმოშობით არის ეს ადამიანი, ხო? როდესაც მე უკვე მამის სახელით გრძელდებოდა ყველაფერი და რუსული პროპაგანდა კონკრეტულად იყო ის, რომ რუსული კულტურის, რუსული ტრადიციების, რუსული გვარების შემოტანა ჩვენს თემში, ასე ვთქვათ, ჩვენ დეკოლონიზება, ასე ვთქვათ, ხო? და მე მგონი დეკოლონიზაცია უკეთეს იქნება ამ პერიოდში, იმიტომ რომ 21 საუკუნე და დღემდე ის თუ გრძელდება, არც ის ასე ვთქვათ, შედეგ მომტან იქნება ჩვენთვის. უბრალოდ მინიმალურით, რასაც შეგვიძლია შევცვალოთ, ეს არის გვარიდან მოვაშოროთ ეს დაბოლოება და მაგის მერე უკვე ნელ-ნელ პროპაგანდა გავუწიოთ იმისა, რომ ჩვენი ქვეყნის 20% დღემდე ოკუპირებულია და მთელ მსოფლიო საზოგადოებას მიუტანთ ეს ყველაფერი, რომ დაიწყოთ ეს პროცესი მოგვარების ამ ტერიტორიების დაბრუნების. მე მგონი გვარებიდან შეგვიძლია დაიწყოთ დღეს, იმიტომ რომ მაგის საკმარისი რესურსი გვაქვს. ეს გვარების დაბრუნება შეიძლება იყოს 3 თვის ან 6 თვის მერე უკვე რეალური, იმიტომ რომ ამ ყოველს ჭირდება ერთი კანონ პროექტი კონკრეტული და რეგულაცია. ის შედეგებს შეიძლება შეიცვალოს ძალიან ბევრ მოქალაქემ შეცვლის, რა თქმა უნდა. და მაგის მერე უკვე გაგრძელდება ეს გრძელვადიანი პროტესტები, ასე თქვა, ხო? ამ ყოველფრის მიმართ 20% ტერიტორიის დაბრუნების მიმართ. როგორ აპირებთ რაბულ ძალიან საინტერესოა ამ სირთულეების გადალახვას და რა გეგმები გაქვთ, როგორ გსურთ რომ მიზანს მიაღწიოთ? რა თქმა უნდა, ძალიან გრძელვადიანი ეს პროცესია, ეს თუნდაც გვარის, გვარი გამოიბრუნე კამპანიის. ჩვენ უკვე დავიწყეთ დაახლოებით 2 საათის განმავლობაში, როდესაც დავიწყეთ კამპანია, უკვე ძალიან ბევრმა მედია ჯგუფმა დააშუქეს ყველაფერი. დღეს უკვე თქვენთან ვართ სტუმრად, ყველაზე ექსკლუზიური ტელევიზიაში ვიქნებით და ასე გაგრძელდება, ხო? მე ვიყვანთ ჩვენ ხმას ყველასთვის, ხო? ყველამ გაიგებს, რა შეა პრობლემა და როგორ შეგვიძლია მოვაგვაროთ და ამ ყველაფრის მე მგონი კიდევ ბევრჯერ მოგვიზებს რაღაც კამპანიების გაგრძელების, ან ფართომასშტაბიანი უნდა იყოს ეს კამპანია მაქსიმალურად ზოგადად და დღეობით უკვე მეორე დღეა თითქმის და ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია უკვე მხარს უჭერს და მზად არიან და დაგვეხმარონ ამ ფორმებში. და კიდე ერთი კითხვა რომელიც მინდა დაგისვა, როცა ვსაუბრობდით რაღაც რეგულაციების მიღებაზე, ამას ეს საჭიროებს კონკრეტულ მათ შორის საკანონმდებლო ინიციატივას, თუ აპირებთ რაიმე ხელმოწერების შეგროვების კამპანიის დაწყებას ან პოლიტიკურ ოპოზიციასთან ან ხელისუფლებასთან მიმართვას იმისთვის, რომ აი ეს საკანონმდებლო ინიციატივები და პროცედურები დაიწყოს ამ ყველაფრის პარალელურად. რა თქმა უნდა, და გეგმები ძალიან ბევრი გაქვს ამ კამპანიის ფარგლებში, დროთა განმავლობაში უკვე გადავოთ სულ სხვა ფაზებში და ნელ-ნელა დავწყებთ თანამშრომლობას და ხელშესაჭერი იქნება ხელმოწერების დაგროვებასაც კიდე იქნება. მაგრამ კონკრეტულად რომელიმე პარტიასთან თანამშრომლობაზე, ამაზე ამ კითხვაზე ვერ გიპასუხებ. გეგმაში არ გვაქვს რომელიმე პოლიტიკურ გემოვნებასთან თანამშრომლობაზე. და რაბელ ბოლოს თქვენ წარმოადგენთ პლატფორმას სალამს, რომ მოგვიყვეთ მოკლედ და ერთგვარად შეაჯამოთ ამ პლატფორმის ძირითადი მიზნები, ამოცანები რა არის და რა მიზნები გაქვთ ზოგადად. მადლობა კითხვისთვის. სალამი არის ერთ-ერთი ახალგაზრდა ორგანიზაცია, რომელიც დაახლოებით უკვე 4 თვე მუშაობს. ჩვენ ჩამოვყალიბდით როგორც ახალგაზრდა ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს კონკრეტულად დანაშრომებაზე და სამართლიანობაზე, წინააღმდეგ ვართ ნებისმიერი ჩაგვრის, ასე ვთქვათ, ორგანიზაციაზე. მაქსიმალურად ვეცდებით და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეთნიკურად უმცირესობები და რელიგიური უმცირესობებისთვის დაეხმაროთ და მათ თვით ორგანიზებაში ვიყოთ ხიდის ფუნქციის, ასე ვთქვათ, მოთამაშეები და დაეხმაროთ კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებაში, ენის ტრადიციების და ასე შემდეგ. ზოგადად სალამი არ არის ერთგვარი ან ერთმასშტაბიანი კონკრეტული ორგანიზაცია. ჩვენ ძალიან ფართომასშტაბიანი ვართ და დაახლოებით 11 დეპარტამენტი გვაქვს. კულტურის დეპარტამენტი იქნება, განათლების თუ გენდერულ საკითხების დეპარტამენტი. ყველა მუშაობს თავის ას მიმართულებით, ის რომელი საკითხი უფრო აწუხებს საზოგადოებაში და უნდა რომ გააშიქოს და მინიმალურად მაინც მინიმალური რესურსებით მაინც მიაღწიოს რაღაც წარმატებას. დღეს ეს ძალიან ბევრ საკითხზე მუშაობთ და უფრო მეტი გეგმას გვაქვს, უბრალოდ დღევანდელი დღის რესურსებით რაც გვაქვს იმას ვაკეთებ და უნდა რომ ვაკეთოთ რაბი მაქსიმალურად მოვიტანოთ საზოგადოებაში. დიდი მადლობა იმის რომ მონაწილეობდი ჩვენს გადაცემაში და იმ კამპანიის რომელსაც აწარმოებ, წარმატებები მინდა გისურვო და დაგემკვიდრებით. რაბი ისმაილი პლატფორმა სალამის ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი Skype-ით და საუბრობდით კამპანიაზე დაგვიბრუნე გვარი, რომლის მიზანიც არის ძველი ავთენტური სახით და არა რუსული იმპერიალისტური დაბოლოებებით გვარების
მიიჭება ადამიანებისთვის. დაბრუნება ამგვარების შეიძლება ითქვას. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენ.